ყოფილა მორჩენილი კი არა. შენ მიხმე და თავს გახლებ ერთო. ხაზს უსინჯავს სიტყვას როგორც იარაღს. ჩემ საყვარელი ადონებს ვერ ვთმო. იმერლების იმერლობა კი არა, გურულების გურულობა კი. მოგესალმებით. 5 სექტემბერს გახდა გოგი დოლიძე 70 წლის. აი როგორ გაიხსენებდით, თქვენ ხართ გოგი დოლიძის მეზობელი და როგორ გაიხსენებდით გოგი დოლიძეს, როგორი მეგობარი იყო, როგორი მეზობელი და რაც მთავარია, როგორი მომღერალი და არტისტი. გოგის ვიცნობ ძალიან პატარობიდან. გოგი იყო თვითონ პატარა, მე რო აქ მოვედი საცხოვრებლად. აი, ხო. თითქოს ჩემ თვალწინ გაიზარდა. გოგი იყო საერთოდ პიროვნება, რომელსაც ადამიანი უყვარდა. ტკიოდა, მასაც ტკიოდა. ტიროდი, ისიც ჩემთან ერთად ტიროდა, იცინოდი, ისიც ჩემთან ერთად იცინოდა. გოგი იყო საოცარი პიროვნება, ადამიანის სული და გული. და როგორც მომღერალი, ახლა მაგას ჩემი შეფასება რაში უნდა, მე მაგალითად დღესაც გოგის სიმღერებს ცრემლებით ვისმენ. რო გოგის სიმღერა არის სადმე, ცრემლები მომდის, ის ისეთი ძვირფასი მომღერალი და პიროვნება იყო. აი რომელ აი კურიოზს თუ გაიხსენებდით თქვენი და გოგის მეზობლობიდან და მეგობრობიდან. თუ არის ასეთი რამე? არა, კურიოზი არაფერი. ან როგორი ადამიანი იყო, აი ანეკდოტები, ხუმრობები? კი, ესენი ყველაფერი. რა ვიცი ახლა ეს გამოდგება თუ არა. რა თქმა უნდა. გოგისთან ისინი ვინ იყვნენ, რომღერ ეკა მამალაძე. არა. გუნდი რო იყო, შვიდკაცა. შვიდკაცა, დიახ. შვიდკაცა, ხო? გოგისთან იყვნენ სულ და იქ მეცადი მეორე რეპეტიციებს გათიოდნენ და ჩემი მეუღლე მაშინ აფხაზეთის ომში იყო და მოდის და მეუბნება, დარია, სიგარეტი ხო არ დარჩა მერაბის სახლშიო და მე ვუთხარი გოგი, ფილტრიანი არა, მაგრამ უფილტრო უჯრაა სავსე მეთქი და მოიტა კაცო, ბოლი ხო გასდისო. ეს ნამდვილად კარგი ხუმრობაა. აი ესე და ერთხელ შვილი მყავდა ავა, რაღაც გოგონას თვალზე ქონდა პრობლემა და იქ ვნახა თვალის კლინიკაში. გვერდიდან არ მომცდა, არ მინდა გოგი ვეხვეწებოდი, ჩემი ძმა ჩემთან არის მანქანით და აი გადამყვა თან. ყველას უთხრა, რომ ეს ჩემიანია და უფრო კარგად მიხედეთ და ყველაფერი მოკლედ, აი რა ვიცი, რა შეიძლება კიდე ითქვას, აი ხომ გეუბნებით, ადამიანის სული და გული იყო გოგი დოლიძე. მე მახსოვს ასეთი რამ, თბილისიდან ადამიანი მიდიოდა ბათუმში, მაგრამ გოგი მის წაიყვანა. მართალია ის ბათუმში არ მიდიოდა, მაგრამ მან ის წაიყვანა. აი არ ვიცი. ხო, აბა მერე. დიახ, წაიყვანა და შემდეგ ბათუმში უთხრა, რომ მე აქ არ მოვდიოდი, მაგრამ შენს გამო მე ეს გავაკეთე. აი ამ პატარა, ასე ვთქვათ, ისტორიიდანაც კი ჩანს გოგის ადამიანობა, გოგის კაცობა და გოგის გული. კი, გოგის შეეძლო ეს გაეკეთებინა და ნამდვილად მჯერავს და რატო? როცა სასწრაფოები არ იყო, როცა ექიმს ვერ გამოუძახებდი და რო გვჭირდებოდა სამედიცინო დახმარება, სასწრაფო მოვიდოდი, შეიძლება დღეს გამოძახებული ხვალ მოსულიყო. და მეზობელი გავუხდა გოგის ავად. თემური ერქვა იმ ბიჭს, ღმერთმა ნათელში ამყოფოს ერთიც და მეორეც და გოგი სირბილით გაიქცა მეშვიდე საავადმყოფოში. მას ეჭირა ხელში ის ჩემოდნები თუ რაშიდაც იყო ის ექიმი. უკან ექიმი მოსდევდა და წინ გოგი მორბოდა ამ ჩემოდნებით ორივე ხელში ეჭირა ეს აპარატურა იყო თუ რა იყო რაც სჭირდებოდა იმ მომენტში. და ესე იგი სირბილით ქოშინით მოვიდა. და დაეხმარა იმ ბიჭს და ის გადააჩინა, ნომერი კი გარდაიცვალა წლების მერე, მაგრამ გოგიმ ეს გააკეთა. გააკეთა. ეს შეეძლო მას ყოველთვის, აი შენთვის ყველაფერს გააკეთებ. აი ხომ გეუბნები, თუ შენ შეგხედავ და მოწვენილი თვითონაც მოიწვენდა, თუ ცრემლი ჰქონდა თვითონაც ცრემლი მოსდიოდა. აი ესეთი პიროვნება იყო გოგი. ძალიან დიდი მადლობა. გოგი, რომელიც დააკლდა მარტო ქალაქს და საქართველოს კი არა, ჩვენც დაგვაკლდა სულ ყველას და ამ ქუჩასაც და. ძალიან დიდი მადლობა. ასეთი თბილი ადამიანის, ასეთი კაცი ადამიანის და ასეთი უბრალოდ ადამიანის გახსენებაში. ძალიან დიდი მადლობა. გაიხადეთ. როგორ გაიხსენებდით გოგი დოლიძეს, როგორც ადამიანს, როგორც მომღერალს და როგორც პიროვნებას? გოგი დოლიძე იყო შესანიშნავი ადამიანი, პირველ რიგში შესანიშნავი კარგი მეზობელი, მეგობარი და კარგი მომღერალი, რომელსაც იცნობდა მსოფლიო. მას ჰქონდა დიდებული კარგი ოჯახი, კარგი მამა ყავდა, ძირითადად მაგას ვიცნობდი უფრო კარგად, ჩემთანაც ჰქონდა ურთიერთობა და იყო შესანიშნავი ოჯახის პატრონი ყველა. ყველას ახსოვს მისი სიმღერები, მისი მეზობლობა, მისი მეგობრობა და სულ ყველა ჩვენი ახლობელი და მეზობელი მოიხსენიებს ყოველთვის კარგად და კარგად. მისი სახელობის არის ახლა ჩვენი ქუჩა, რომელიც და სადაც გაიზარდა გოგი დოლიძე. ძვირფასი ადამიანი.